მოგესალმებით ბატონო ვინჩე მოგვიერთით. დიდი მადლობა. ალბათ მეხმარებით რომ ბევრ მოვყუროს, ბევრი ვიყოთ ერთად. ახალი წელი დაიწყოთ სოლიდარულად. გიორგი ბატონო მოგესალმებით, ქალბატონო მარინა, დიდი მადლობა რომ ვართ ერთად საღამოშვიდობის. Calabatonia teri mudvi maqurebelia chveni khardamjeri zalyan didi madloba samebis tadzarshi chevtit ertmanets didi madloba batno Mikhail calabatno Marina calabatoni Natalia Goletiani ძალიან აქტიური და ესეთ განსაკუთრებული მხარდაჭერი ყველას მოგესალმებით. კარგად მოკეთებან დიდი მადლობა რომ ვართ ერთად. მოგესალმებით კარგად ველისო. ბატონი ზაქარია ძალიან აქტიური ჩვენი მეგობარია და დაგა გადამწყვეტი პერიოდი და რაღაც განსაკუთრებული ერთობა გვინდა კალბატონ მაიას მიმესალმები. კალბატონ მანანას, კალბატონ სალომო ყველას მოგესალმებით ბატონებო. დიდი მადლობა რომ ვართ ერთად. ჩვენ ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი წელი იქნება როგორც ჩანს ყველა პროგნოზის მიხედვით. ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენზე, როგორ ვიმოქმედებთ. იქნება ერთობა, საქართველო იქნება გამორჩეული ქვეყანა. ვიქნებით ასე დაქსაქსული და დაპირისპირებული. მდგომარეობა კიდე გაუარესდება. გუნდა საწყვეტია რომ წელი დავიწყეთ ჩხუბით, ომით, ყვირილით, ლანძღვით, გინებით. აი ძალიან განვიცდი ყველაფერი იმას, რაც ტელევიზიებში ხდება, რაც პარტიებში ხდება. ადამიანურად განვიცდი იმას, რომ არსებობს რაღაც პერიოდი, როცა მეტი თმენა უნდა იყოს, მეტი პატივისცემა უნდა იყოს ერთმანეთისადმი. 3-4 დღე რამდენიმე პიროვნება უყურებთ სხვადასხვა ტელევიზიას და ვამბობთ, რომ გავცვალოთ მოსაზრებები, რომ ვიცოდეთ რა როგორ არის. აშკარაა, რომ ტელევიზიების კურზი აღებულია იქეთკენ, რომ ისევ მძიმე მდგომარეობაში დააყენონ ხალხი, ადამიანები, დეპრესია გაძლიერდეს ქვეყანაში. ამერიკელებმა რამდენიმე წლის წინ დაწერეს, რომ 64% ქვეყანაში აი ფსიქიური მოშლილობის მდგომარეობაშია. აშკარაა, რომ იმის პერიოდი, იმ პერიოდის შემდგომ კიდე უფრო გაიზარდა ეს. როგორც ჩანს, ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ეს პროცესი გაძლიერდეს, აი ესეთი დეპრესია, ფსიქიური მოშლილობა, რაღაც არნახული იყოს, აი მასიური ფსიქოზის განწყობა იყოს ქვეყანაში, რომ ამა თუ იმ პოლიტიკურმა ძალამ თავისი როლი შეასრულოს. ყველაფერ ამას უნდა დაუპირისპირდეს ძალიან ძლიერი გუნდი და ეს უნდა იყოს გუნდი, ამ შემთხვევაში მე ვლაპარაკობ მოაზროვნე ადამიანების, არა პოლიტიკური გუნდი, არა ერთი კაცის, არა ორი კაცის. თუნდაც დღეს მეცნიერთა კონგრესი ძალიან ესეთი გუნდის შეხვედრა იყო და იქ ვთქვით, რომ არ თუნდაც მეცნიერთა კონგრესი ან მეცნიერები რაღაც დააშენდგომ, ეს უნდა იყოს მოაზროვნე ადამიანების. ყველგან არის, ყველგან არიან ეს ადამიანები, ყველა სოფელში, ყველა ქალაქში, ყველა რაიონში გამორჩეული ადამიანები, როგორ გერევიან ჩვენ ისინი, რომლებმაც ესეთი აი ხმაურით აიღეს დღეს ქვეყანა. და დღეს გამოკვეთილად ითქვა, რომ ვინც ხმაურობს, ანგრევს, ვინც პოლიტიკურ ხმაურშია ქვეყანაში უკვე დიდი ხანია, ისინი ანგრევენ ამ ქვეყანას. აი ვინც დუმს, აი მათ უნდა გადაარჩინონ ქვეყანა. ეს ძალიან კარგი დასკვნაა, ძალიან კარგი შეფასებაა და მეც ასე მინდა შევხედო ამ მომავალს, იმიტომ რომ ასეთი ლანძღვა გინებით, ასეთი დაპირისპირებით, რომელიც დღეს არის და ის რა პოლიტიკა ჩვენ შემოგთავაზა, საერთოდ ჯერ მოკავშირმა, მე ნაციონალურმა მოძრაობამ, მე ესე იგი აი ნაციონალურმა მოძრაობამ ვერ მოვიდა ხელისუფლება, რომელიც იტყვის, რომ კმარა და გამოიტანს ისეთ პროგრამას, რომელიც იქნება გამაერთიანებელი. აი ვერ მოვიდა უბრალოდ იმიტომ, რომ მეცნიერებს და იმ ადამიანებს არავინ არ უსმენს, ორმა პოლიტიკურმა ძალამ, რომელმაც ჩვენ დაგვანგრია, ის ორი პოლიტიკური ძალა ისევ ბატონობს,
ჩვენ გვინდა რომ ამ ორ პოლიტიკურ ძალაში ძალიან საინტერესო და კარგი ადამიანები არიან, არაერთი და ორი. Ჩვენ გვინდა რომ არ დავღუპოთ ერთმანეთი, არ დავკარგოთ ერთმანეთი, როგორმე ქვეყანა გადავარჩინოთ, ნუ ამართლებთ ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას იმით, რომ თითქოს გარეთ არის, ესე იგი ყველგან ცუდი მდგომარეობა, ძალიან კარგად თქვეს მეცნიერებმა და ძალიან კარგად იცის მსოფლიო გამოცდილებამ. Როდესაც დიდი ქვეყნები ერთმანეთთან პირისპირდებიან, აი ამ შემთხვევაში პატარა ქვეყნებს ეძლევა ჩანსი გააკეთონ ძიდი ნახტომი. Ჩვენ ვჭირდებით ყველას. Ან ორთავე უნდა დაგვივიწყოს, ან ორთავე პატივის სემიც უნდა მოგვეკიდოს. Ორივე შემთხვევა ჩვენ მხარესაა. Უბრალოდ აქ არის საჭირო ერთობა შიგნით და ქვეყნის ხელისუფლება, რომელიც აერთიანებს. Როცა ქვეყნის ხელისუფლება კი არ აერთიანებს, აპირისპირებს, ეს არის კატასტროფა. ასეთი იყო წინა ხელისუფლება, ასეთია ეს ხელისუფლება. Კარგად მეუბნებიან მე ჩვენი ამერიკული მეგობრები, რომ ჩვენ საქართველოში გადაწყვეტილი გვაქვს საკითხი, რომ ხელისუფლებას და ოპოზიციას ორთავი ჩვენია. Მეუბნები, როგორ ჩვენი. Ჩვენი განწყობისაა, რასაც გვინდა ჩვენ იმას გავიტანთ ყველაფერს. Არ ვარგა ეს საქართველოსთვის, ორე კი ბატონო, ვისიც გინდათ იმის იყავით. Მე მინდა ვიყოთ ქართველი ხალხის, მე მინდა ვიყოთ ერთად, მე მინდა რომ იყოს ეს ერთიანობის განწყობა, მე მინდა იყოს რომ ვცხოვრობდეთ ბედნიერებით, ბედნიერებით სავსე ქვეყანაში. Რეალურია ეს დღეს ყველაფერი, რეალური, ძალიან რეალური. Უბრალოდ ჩვენ დღეს გვაქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი რამ, რომლითაც იამაყებდა ყველა, ნუ ამის შესახებ ცოტა ქვემოთ, მაგრამ აი კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ აი რატო ვარ დაპირისპირებული და რატო ვერ ხვდებით ჩვენ ძალიან ბევრნი იმას, რომ ეს დაპირისპირება არის ხელოვნური. გულწრფელად გეტყვით, რომ ჩვენ დღეს მეცნიერთა კონგრესში იმაზეც ვფიქრობთ, რომ ომიც ეს იყო გათამაშებული გარედან. Ყველაფერი და ყველა ეს ამ ომის მოთამაშეები, ამ ომის მოთამაშე ყველა ნაწილი მოგებული დარჩა. Ყველა დაპირისპირებით, რომელიც დღემდე გვაქვს ჩვენს ქვეყანაში, იგებენ პოლიტიკოსები, აგებს ხალხი. დააკვირდით, რა ხდება დღეს უკრაინაში. Ორი ქვეყანა, აი რომელიც განსაკუთრებულად თათ დადებულია, ვთქვათ, გარკვეული ძალების მიერ უცხოეთიდან. Და ეს შეურაცხყოფელია ჩვენთვის და უკრაინისთვის. ორივე როგორი ქვეყანა, საბჭოთა კავშირის დროს მთავარი ქვეყნები. ჩვენ რუსეთს წინ ვიყავით ერთიც და მეორედ განათლებით, კულტურით, ხელოვნებით, ყველაფრით. ეს ორი ქვეყანა. ეს ორი ქვეყანა არის დღეს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ სიტყვას, ლიტერატურულ ცოტა შეურაცხყოფელს. თაც დადებული ვარ ჩვენ ორივე ქვეყანა დღეს რეალურად. დათვის მიერც და არამარტო დათვის მიერ. და უფრო მეტად აი ამ გარეძალების მიერ თაც დადებული ქვეყნები ვართ. ნახეთ რა ხდება დღეს უკრაინაში. ზუსტად იგივე სცენარი, რომელიც განმეორდა ჩვენთან რამდენიმე ხნის წინ. ზუსტად ისეთივე. დღეს პარაშენკომ თქვა, მე მეგონა რომ სააკაშვილი სიტყვებს კითხულობდა, რომ ის არის ფუძემდებელი უკრაინის ქვეყნის, რომ იმათ შექმნეს ქვეყანა, რომ ეს ასე არ დატოვებენ, რომ რაღაც და ას შემდგომ და ნუ ესეთი ხელისუფლებას პასუხობს ისე უკრაინაში, როგორც პასუხობდა აქ ხელისუფლება. ანუ ლაპარაკი იმაზე კი არ არის, რომ როგორმე ვიღაც გამოვიდეს და თქვას, ხალხო, ორივე მხარეს უკრაინელები ვდგევართ. როგორც აქ გამოვიდეს ვინმე და ხელისუფლებამ თქვას, რომ არ მინდა მივდივარ ხელისუფლებიდან, ოღონ ნუ არის ეს დაპირისპირება ამ ქვეყანაში, ხალხო, გავერთიანდეთ რა, შევერდეთ ერთად, ქვეყანას აქვს დიდი საშუალება გააკეთოს ნახტომი და ამ დროს ჩვენ ვიღაცის მიერ გაკეთებულ სცენარებზე წამოგებული ხალხი ვართ. რატომ? იმიტომ რომ საქართველოს 30 წელია მართავს გარეთ ხავს ხელისუფლებები, რომლებიც გარედან იმართებიან. ვერა და ვერ გადაწყვიტა ქართველმა ხალხმა, ვერა და ვერ გადაწყვიტა საქართველოს მოსახლეობამ, რომ საქართველოში არ იყოს ქვეყნის გარედან მართული ხელისუფლება. ამას ზოგჯერ აშენ აკეთებენ არა იმიტომ, რომ ყველა გაკიდულია და ყველა მოსყიდულია, არამედ იმიტომ, რომ ძალიან ბევრს გონია, რომ ჩვენ ვერ შევძლებთ ვინმეს პატრონობის გარეშე. შევძლებთ ბატონებო და შეუძლიეს ამ ქვეყანას. Nu aqenep sheuratsqopa sakartvelos da ar aris es islandiis magalitia 2008 წელში რა გააკეთა 300000 კაციანმა ქვეყანამ. ჯუჯა ქვეყნები რასაკეთებენ დღეს? რა ხდება ევროპის პატარა ქვეყნებში? ყველაზე კარგი საშუალება დღეს რომ დიდი ნახტომი გააკეთოს, აქვს სწორედ ცირერ ეცხოვან ქვეყნებს აქვს და განსაკუთრებით დიდი ისტორიის ქვეყნებს აქვს. აი ვისაც დიდი შანსი და დიდი რეალური საშუალებები გააჩნია. Როგორია ქვეყანა ამ შემთხვევაში? ჩვენ ლაპარაკობთ ამას და მივდივართ 8 თებერვლისკენ. ჩვენ 19-ით ალბათ ნათლისღებას ვისაუბრებთ ბევრ ამაზე, რომელიც იქნება, რომელიც გადაცემული იქნება პირდაპირ იქნება სატელევიზიო გადაცემით. 19-ში ვიქმნება ალბათ, ესე იგი, ნუ საათი არ ვიცი როგორ გადაწყვეტილი, მაგრამ 19 რიცხვში ტელევიზიის მეგობართა გუნდის ფორმირება იწყება.
Radat sarunda da guichdes, chon mera Berdzenishulis da Rezuchkheidzis, Arnold Gegechkoris, Anzor Irkomaishulis, Gigabatiashulis, asegi Roman Ruruas, Omar Kheidzis, Dgivitoidzis, Ariel Kharkhelauris, asegi dalian Temur Gugushvilis, dațchebuli es sakme, ar unda gavacherot. Ჩვენ თუ ღირსება გაგვაჩნია, იმიტომ რომ ეს არის ამავე დროს ეროვნული საქმე, რომ იყოს ქვეყანაში ერთი მართალი ტელევიზია და იქნება ესეთი გუნდი. Ამ რამდენიმე ხნის წინ მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა გახარებული იყვნენ ტელევიზიაში, რომ ხელი მოაწერა ამ იმას. Მე გულწრფელად ვარ ამ ხალხთან, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი ამ ქვეყანას არა აქვს, აი ამ ტელევიზიებმა, როგორც სააგიტაციო პუნქტებმა, პოლიტიკოსთა და პარტიათა სააგიტაციო პუნქტებმა დაანგრიეს ეს ქვეყანა და დაშალეს ეს ქვეყანა. Ხო, საავტორო გადაც მაკვირაში ერთი, მე და კიდევ რამდენიმე პარტიას აქვს ეს და ძალიან კარგი, როცა ყველა პარტია შეთავაზდა ტელევიზიამ, მოდით და გააკეთეთ თქვენ საავტორო გადაცემა. Მე არ ვაკეთებ იქ როგორც პარტიის თავმჯდომარე, მე იქ ვაკეთებ როგორც გელაც მეცნიერებათა აკადემიის წარმომადგენელი, როგორც მეცნიერთა კონგრესის წარმომადგენელი და მის სათაურია ფიქრი ამოძრავებული მომავალია. Ხვალ 10 საათის დასაწყისში, 9-ზე 10-ის დასაწყისში იქნება სწორედ გადაცემა, რომელიც ეძღვნება იმას, როგორ რა დიდი პოტენციალია დღეს ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ და ამის შეერთებით რასასაული ნახტომის გაკეთება შეიძლება, როგორ შეიძლება რომ ქვეყანა შედგეს ისეთი, აი როგორიც საჭიროა, მაგრამ ისეთი შტაბიშტილება ჩება, რომ ძლიერ ქვეყანაში ვერც ოპოზიციაში ვინც არიან, ვერც ხელისუფლებაში ხელისუფლებას ვერ შეინარჩუნებენ. ესენი ინარჩუნებენ ხელისუფლებებს ისეთ ქვეყანაში, როგორიც ვარ ჩვენ, დაპირისპირებულში, როდესაც ომია, როდესაც ჩხუბია, როდესაც ერთმანეთში ჩხუბობენ, მაგრამ თუ ინტელექტით იქნება, ანუ ინტელექტუალური რადიკალიზაცია იქნება, ვერც ერთი და ვერც მეორე ვერ შეძლებს მაშინ, იმიტომ რომ ისინი ქუჩაზე არიან ორიენტირებული. Და ძალიან ბევრი ინტელექტუალიც გავიდა ქუჩაში და ეს არის უდიდესი შეცდომა მისი. Არ არის ქუჩაში გადარჩენა. გადარჩენა არის სწორედ ინტელექტუალურ რადიკალიზაციაში. გადარჩენა არის არა პრიმიტიულ პოლიტიკურ აზროვნებაში, რომელიც დღეს გვაქვს, არამედ გადარჩენა არის სწორედ ესე იგი მეცნიერების ერაში. ეს ყველა პროგრამა ჩამოაყალიბეს, ჩამოყალიბდა 19 რიცხვიდან ჩვენ 28 თებერვლამდე, აი გვექნება ეს პერიოდი და 8 თებერვალს ალბათ გაცხადდება ბევრი რამ, რომელიც ნუ შეიძლება ზოგიერთ ცვლილებები მოხდეს კორექტივი იმ პროგრამებში, რომელიც ჩვენ გვქონდა, იმიტომ რომ დღეს უაღრესად საინტერესო შეხვედრა იყო, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ქვეყნის ასე მიტოვება, ქვეყნის ასე დატოვება არ შეიძლება, ვისაც ოდნავ ღირსება გააჩნია და ვისაც ოდნავ აქვს იმის ანალიზი, რომ ამ ქვეყანაში, ანუ მდიდარ ქვეყანაში როგორ შეიძლება ცხოვრობდეთ ასე. Მე ვთქვი და დღეს მოკლე რამ მინდა ვთქვა, აი მხვალინდელ გადაცემასთან დაკავშირებით, ან კიდე 8 თებერვალი იქნება, როდესაც ჩვენ ძალიან მწარე, ნუ ვთქვათ, ძალიან სერიოზული შეფასებები გაკეთდება. დღეს ბატონი პაატაბარატაშვილი, ბატონი დემურ გიორხელიძე, ბატონი ერეკლე შონია, მეც რამდენიმე პიროვნება რაღაც ერთმანეთში ვცვლიდით მოსაზრებებს და ძალიან ბევრი საინტერესო ის ჩამოყალიბდა, პოზიცია ჩამოყალიბდა და ამიტომ მინდა ვთქვა, რომ ყველას აქვს ერთი აზრი, რომ არავითარი ჩვენ არ გვაქვს სტერილის წუწუნის არავითარი საფუძველი. ამ ქვეყანას აქვს დღეს განსაკუთრებით აქვს ძალიან დიდი შანსი იყოს ძლიერი ქვეყანა. რომ ამ ქვეყანაში დღეს ამ არსებული ბიუჯეტითაც კი რამდენჯერმე მეტი საქმის გაკეთება შეიძლება. რომ ამ ქვეყანაში დღეს კოლოსალური მასშტაბის კორუფცია, რომ ამ ქვეყანაში დღეს რეალურად მდიდრდებიან და ოლიგარქიული პოლიციური რეჟიმი ამ ქვეყანაში. დღეს არ შეიძლება ჩვენ ერთ რომელიმე პიროვნებას, თუნდაც პრემიერ-მინისტრი გადადგეს, მინისტრი გადადგეს, როგორც არის საუბარი, უნდა შეიცვალოს მართვის სისტემა. შეძლებს ამას ეს ხელისუფლება, შეცვალოს მართვის სისტემა და უკრათ ტაში და უთხრათ, ოჩა ბატონებო, არავის არ უნდა თქვენი ადგილები დღეს უნდა, ესე იგი, რაღაც შეწირული ადამიანი უნდა იყო, რომ გინდოდეს ხელისუფლებაში მიხვიდე, მაგრამ რომ ზიხარი იქ, უნდა იცოდე, რომ უნდა შეეწირო იმას. ან თუ მიდიხარ იქეთგან, უნდა იცოდე, რომ შეწირვაა დღეს საჭირო, სხვა გამოსავალი არ არის დღეს. Რა პოტენციალი გააჩნია ამ ქვეყანას? ბატონებო, უდიდესი პოტენციალი, უდიდესი პოტენციალი. შეხედეთ ქვეყნის შიგნით, ჩვენ ლაპარაკობდით რაზე და ხვალინდერ, აი ამ დღეებში ხა 8 თებერვლამდე ჩვენ სწორედ ამაზე გვექნება საუბარი. იმაზე, რომ მიწა წყალი ჰაერის ითბო, ჩვენი ესე იგი ღვთის შობლის წილხვედრი ქვეყანა ვართ.
Da rogor ekhla chven tsudi sheileba aiqos territoria romelis khandakhar uambobmen chven tsudi geogra ras laparogobt rogor sheileba amis tva pirigi unikaluria chveni geografiuli mdebareoba david amashenebulma geografia aktsia politikat da teli kveqnisatvis saintereso gaqda es sakartvelo realurat es potentsiali aks am kveqanas adamianuri resursebi mtsqinvale utsqvets Zegi, anșui preben, țeani, țara mea mabule, drumul mi-ți zicet. Ojac hepsi, dușcăgan, midian, samușa, od mesni rebaș, cultura, și chelul rebaș. Ojacși, chelgan, chelgan. Gardan, cuțis, rogotit preben, kurdulit sesebit, tăsul mi-ți zic, chela. Zegi, răgat, sau, sasaul mi-ți zicetem, sacatvelos tvis, da sacatvelos adi debla ticket. Da, es potențiali box, adamianuri, intelectualuri potențiali, unicaluri, cuermis garet. Trei sacatvelos adgeba ese. Rom, cuernici șignit aris, ძალიან დიდი potențiali, ყველა ადამიანი, ვინც ასულია ქვეყნის გარეთ, ეს არის სიმდიდრე ამ ქვეყნის, ისტორიულად, მოუნდა მოუხდა მას ასვლა, თუ თქვა ბედის უკმართობის გამო, თუ გაჭირვების გამო, აი ყველა ერთად შეერთებული, დაახლოებით ეს ყველა რო დავთვალოთ, რაც თურქულ თურქეთთანაა დაკავშირებული ისტორიულად, ირანთანაა დაკავშირებული, რუსეთთანაა დაკავშირებული ტერიტორიები, ეს 10 მილიონის პარგლებში შეიძლება ვიყოთ, მაგრამ 3 მილიონამდე ვართ ჩვენ ის ადამიანი დღეს რომლებიც ბედის უკუღმართობამ ან კიდევ ისტორიულად რომ ცხოვრობთ ქვეყნის გარეთ და ამ გაჭირვების გამო წავედით. Თქვენ გესმით რომ ესენი არიან მეცნიერების წარმომადგენლები, ესენი არიან კულტურის წარმომადგენლები, ესენი არიან ბიზნესის წარმომადგენლები. 700-მდე ადამიანი მარტო ჩვენ ბატონი მერა ბერძენიშვილის და რეზო ჩხეიძის ინიციატივით რო კონგრესისტვის მზადება რომ მიდიოდა და 40-მდე ქვეყანაში ნახეთ რომ 40 ქვეყნის 97 ქალაქში თითოეულში 1000-ზე მეტი ქართველი ცხოვრობს. ეს ტრაგედიაა ჩვენთვის, მაგრამ ეს ტრაგედია უნდა ვაქციოთ ბედნიერებად, რომ აი შევაერთოთ ქვეყნის შიგნით არსებული, ესე იგი, ვინც დავჭით და ქვეყნის გარეთ ვინც წავიდა, ქართველი, არაქართველი, ჩვენი, ვინც თანამემამულე თვლის თავს. მივამატოთ ამას ჩვენი მეგობრები, რომელიც ქვეყნის გარეთ არიან. ამას ჩვენი რესურსები, რომელიც ბუნებრივი არსებობს ამ ქვეყანაში, ის intelectualuri resursi, da adamianuri resursi, romelis kvernis gareta, is finansuri resursi, romelis kartvelebs zaagt, batonebo, uamravi adamiania kvernis gareta, magram aset kveqanashi isini, tanha sarchadeben, ra investitsiebze laparagoben, an khelisuflebis tsarumadgenlebi, an opozitsiis tsarumadgenlebi, dges itkva imis taobaze ro 9 miliardi puli agerari kveqanashi, romelis gamouqenebla debs Da, amas emateba ის რომ უამრავ ქართველს გარეთ აქვს ის ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს პოტენციალი მიხარია რომ მეცნიერებში დუხს ეს ყველაფერი და ეს პროგრამებში გადავიდა უკვე და აი მეცნიერება გახდა როგორც ითქვია არა მარტო შემაერთებელი არამედ იმედის მომცემი ყველასთვის ჩვენ თუ მოისმენს და მე როგორც უსმენ მას თუ ხალხი ადამიანები ჩვენ ყველანი მოუსმენთ ამ მეცნიერებს რომლებაც აი ამ პერიოდში გადადეს თავი და აი რეალურად შეუძლებელი შეძლეს პროგრამები იყო თუ ყველაფერი ჩამოაყალიბეს ანალიზები გააკეთეს მოუსმენს ამას მეცნიერება ხელისუფლება მოიგებს ხელისუფლება მოიგებს ხელისუფლება მოიგებს საქართველო მე პიროვნულ მოგებაზე კი არ ვლაპარაკობ მე ვლაპარაკობ იმაზე რომ როგორმე შევძლოთ ისო ხალხისთვის გამოვიყენოთ ეს ყველაფერი ჩვენ ხوار ვლაპარაკობთ ბატონებო დაჭერებზე წოლაზე ტყვიაზე ჩამოგდებაზე როგორც აქამდე ყველა ხელისუფლება ლაპარაკობდა ეს იყო მოკავშირი იყო ნაციონალური მოძრაობა იყო ოცნება იყო ყველა იბძოდა ვიღაცა ჩამოეგდო ვიღაც ადგილზე მისულიყო თქვენ მეცნიერები გთავაზობენ პროგრამას და გეუბნებიან აი პროგრამა და მოდით გავერთიანდეთ რა ამ პროგრამების ირგვლივ რა არის ერთი პროგრამა რომელიც აერთიანებს აი სწორედ ის რაც დაკავშირებულია ქვეყნის გარეთ ცხოვრებ ადამიანებთან ქვეყნის შიგნით დარჩენილი ვინც ვართ იმ პოტენციალთან რომელიც ქვეყნის შიგნითა ქვეყნის გარეთა გამოვიტანოთ რა ეს პროგრამა დავჯდეთ ბატონებო ერთად ჩავიდეთ რა გელათში ერთად გელათი ეს რვათებერვალია გელათობა დავითობა ჩავიდეთ ერთად იქ ზედმეტი სიტყვა არ იქნება არ იქნება ნათქვამი არაქართული განწყობით და შეურაცხყოფელი არ იქნება იქნება აკადემიური ადამიანური სწორი საუბარი მაგრამ გელათი შემდგომ არ იქნება შვიდი განწყობა თუ ყველა არ გაიზიარებს იმას რაზეც ჩვენ დიდი ხანია მუშაობენ მეცნიერები და ასეთ აგდებას მეცნიერების ასეთ იმას მე ყველაფერს თვითონ რომ მიიღონ ეს მე არ ვაპატიებ თქვა არც საკუთარ თავს და მეგობრებთან ერთად ვიქნებით გაერთიანებული იმისთვის რომ ვის უნდა ვაპატიოთ ყველაზე მნიშვნელოვან პერიოდში ყველაზე რთულ პერიოდში როცა მეცნიერებმა ასეთი სერიოზული ნაბიჯები ყოველგვარი ხელფასის ყოველგვარი ანაზღაურების ყველაფრის გარეშე
როცა გამგებელი 5000 ლარს იღებს და მეცნიერს 500 ლარი არა აქვს, გააკეთებს 10ჯერ მეტი საქმე, ვიდრე ნებისმიერი გამგებელი და სახელმწიფო მომხელი არს აკეთებს, მაგრამ არავის არ უპირისპირდებიან, არავის ჩამოგდებაზე არ ლაპარაკობენ, არავის სამუშა, არავის თანამდებობაზე მისვლაზე არ ლაპარაკობენ, ლაპარაკობენ იმაზე, რომ ხალხო ქვეყანა შეცვალოთ რა. Რომ ამ ქვეყანაში შეიძლება არნახული შედეგი იყოს და ამას ვინ უნდა დაუდგეს წინ? Vin unda daudgesc in. Da vin sa mas daudgeba esc in. Am care mes chelis supleba. Ce la paragov din mazero movie da perioada datga oretas ozdaurit. Celi chela prognozit. Ori verta des. Digi zarmateba da digi zarumatebloba. Digi zarmateba ikne berto bicham khovashi. Khalki seklesi sa da chelis suplebis tanam shrolobis harmonizatsiashi. Digi zarumatebloba ikne ba da piris pirebis in politikis gazelebashi. Romelits dremde mo guaks ozdaati celia. Rob da piris pire bari suste bis mogonili. Taram shomlo bashe uzliat zlieres. Vime ore, da piris pire bari suste bis mogonili. Chvela partia romeli cari susti, midis da piris pire baze. Zlieri armidis da piris pire baze. Zlieri midis taram shomlo baze. Ravs da sa piris pire beli, mesnieres. Da tunas, congres da zlier guns, ravs da sa piris pire beli. Keugne baro modi. Visa ugro da gerari programa, ga aqs uketesi, me da gikrav tash da dagidgebi gverdit, gavaketot, amaze uketesi ganzqoba sheizleba iqos. Mi ar minda detalebze tsavidi akro, premier ministri ambobs ro kveqnis garet gaushvit khalqi da ik salot rogo hagerald mesnierebs gaketebuli ar kitkhulot da kveqnis garet kharjavt puls da miudivart goniaro ik uketesi ikneba. Mashin rodesats tvat chventan programebia dazerli iseti rom erkhardis მიმდევრებსაც კი გაუკვირდა და თქვენ რომ ეს არის უკეთესი პროგრამა ვიდრე ერკარდს ჰქონდა, ვიდრე დესიაოპინს ჰქონდა. ეს გა რატომ? იმიტომ რომ ერკარდის გაითვალისინეს, დესიაოპინის გაითვალისინეს ის განწყობები, რომელიც სოფლიოშია გაითვალეს, დადეს ქართული პროგრამა. ამას არ ვკითხულობთ. Da premier ministri, ყოველთვის გამოდის, წაგაუშვით, გარეთ სწავლობთ, რა სწავლობთ, ბატონებო? ქართულად დაწერილი წაიკითხეთ, აგერ ნახეთ, გეხვეწებით, გემუდარებით, გეუბნებით, ჯერ ეს ხვეწნა, დღეს ჯერ ეს მუდარა, მაგრამ ეს ხვეწნა მუდარა აღარ იქნება. სწორად მაკრიტიკებენ მე და ამ 22 წელში გაძლევთ პირობას, რომ თუ რვათებერვალმა, და რვათებერვლიდან 26-მა მაისმა არ დაადასტურა ის, რომ ხალხი ხელისუფლება და ესე იგი ეკლესიის თანამშრომლობის ჰარმონიზაცია, აქ პირველი სიტყვა ეკუთვნის ხელისუფლებას, მაშინ უნდა მოიცილოთ ეს ხელისუფლება. Არ შეიძლება ხელისუფლება იყოს ქვეყანაში, რომელიც აპირისპირებს. Არ შეიძლება ქვეყანა ხელისუფლება ლაპარაკობს იგივე ტერმინოლოგიით, როგორც ოპოზიცია. Არ შეიძლება ხელისუფლება არ იყოს გამამთლიანებელი. ყველაფერზე რაც ხდება ქვეყანაში, კარგიც და ცუდიც, ხელისუფლებას ეკითხება პასუხისგებლობა. Tu, ყველაფერი კარგი ხდება, დაუკრათ ასე ხელისუფლებას. Მე ოპოზიციას და ნაკლებად მაქვს პრეტენზია, იმიტომ რომ ვიცი ძალიან კარგად, საკუთარი გამოცდილებით, ხელისუფლებას შეუძლია შეაერთოს. Ვერ შეძლო ეს მიხეილ სააკაშვილმა მისი ხელისუფლების ბაში ყოფნის 10 წლის განმავლობაში. Მუდმივად იყო დაპირისპირებაზე, ლანძღვაზე, გინებაზე, მუდმივად ვიღაცის წინააღმდეგ ბრძოლაზე. Აგრძელებს იგივე კურს დღევანდელი ხელისუფლება. Არ არის ეს ქართული, ბატონებო. Არ არის ეს საქართველოს მომავალზე ორიენტირებული. Ბედნიერი იქნება დღეს საქართველოს ხელისუფლება. Ძალიან მარტივი სქემები არსებობს იმისა, რომ აი როგორ დაანახოს საქართველოს გაერთიანებული ყველაფერი ეს დიდი პროგრამით, მაგრამ ისე კი არა, რომ მოდი დავდგეთ ერთად. Რა არის ეს? Ან მოდი გვიყვარდეს ერთმანეთი. Არც ერთად გომაა საჭირო, არც ისინი აქ ლაპარაკი არ იმაზე, რომ პროგრამის ირგვლივ გაერთიანება. Ან გააკეთეთ ეს პროგრამა ისეთი, რომელიც გაერთიანებს ხალხს. Ან მოусმინეთ იმ ხალხს, ვისაც ეს დაწერილი აქვს. Ან უარყავით ეს პროგრამა. Ხო არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ რადგან ჩვენ დავწერეთ და ჩვენ ლაპარაკობთ 21 პუნქტია, თუ გზაცივილიზებული სახელმწიფოსკენ, ანუ ახალი განზომილება, რა შევცვალოთ, რომ გადავრჩეთ, ეს ყველაფერი ამის იქეთ არაფერია და ჩვენ ვართ რაღაც გენიოსები. Არა ბატონებო. ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ჩვენ ამ დაპირისპირების და ლანძღვა გინების ეპოქაში შევქმენით გარკვეული კონცეფცია ქვეყნის განვითარების. ყველა როდესაც საკუთარ პარტიას ქმნის, როდ ყველა როდესაც რაღაც პარტიულ გუნდებზე ლაპარაკობს, ამ დროს ჩვენ უარი ვთქვით პარტიებზე და ვთქვით, რომ არ არის პარტიების დრო ქვეყანაში. ქვეყანაში არის პროფესიონალთა დრო, პიროვნებათა დრო. ქვეყანაში არის იმ ადამიანების დრო, ვისაც ერთმანეთთან შეუძლია საუბარი. ეს არის დღეს რეალური, ეს არის ყველაზე დიდი გადარჩენა ამ ქვეყნის. და ამ დროს
ai Iisus, nu tu ar da guanaha, cu la ferma, ciuen, rați mocta, atas hras, otchmuzda tertmedi, otchmuzda tormedzlis, moulenebi, arista cartelosis, tragedii, da sați hisi. Ima sa ce pase baunda. Da unda gavit vadisine, tu ești tragedia, ședga. A cât când mi-i vidi, ar tehla, real urat, hum. Lega, rad guinde, ehla, imi scoare, miru ar tu, arvi, cit, zalian gargat, huarvi, cubebit, puliga, nașauni, armat, rugurcit cu el. Da, se ia asos de atma, aciro milionari gahtit, am perioci, da muki de blobi sa argeni, șengom sa cartoloși. Rodesați, inteligenția gaharibda, rodesați, aia se zimem gomarubă și avarta cu ăla. Tkven, ra, verg znob timasom, martali halhi are hart, mara arge cuve bat haravin, hom, geum nebia nimasom, samușau adgili șekmeni, helpase mieți, hirseuli. Nu e uprosebi am halks. Dar mi-vhedot ra kveqanas, kveqana esxo chveni esxo, esxo sakartvelo, esxo xvisi kveqana arar, esxo chveni kveqana. Vis usmen tken ra sorosul masonuri zalebi gvinda garedan, kveqana geniosebit iqo savse da geniosebi qvas am kveqanas. Ioane Petrisis filosofiuri memkidreobis kveqana vart, Niko Nikoladzis ekonomikuri memkidreobis kveqana vart, Dimitri Uzdazis udidesi teoriis kveqana vart, Ilia Chavchavadzis eronuli ideologiis kveqana vart. Dacă vă mulțumesc, tu rășa unis patronul, treci, rata unde vezi de pantas. Ce am cerut de bat, treci, kide de trei meure, heri supleba, cerut de bat, romi cost treci, talian, silieri, inteligenția, ruar, dati duliko, da, avdes, didi, rugorcit cu ea, didi, tavebi, da, didi, mi-se nihipne inteligenția și rugorici cu ea, treci, atas, driz, gan, mădubași, huti, eu, ger, picrop, ima zero, eti rezultat, bucașul, iratu, arari, tundați. Uamravi Adamianis, da sa cheleba șemilia mea grab, mașezului planetarului, isconda, isconda, telim soplios, isconda, șemul iconda, cu ala perida, isconda, cartul, cartul, ganscoba, conda, tavidem, vom să supicrop, imasul, ratu ararian, este Adamianevi, mera perzenișului roigos, de swazar șemograb, da, rezoceidze, sargacel, gigabatia șulic, iraclia bașidze romicos, zegibdu, tabuami regibi romicos, muhran maciavariani romicos, eshalhi, cu ala ni magrab. Arari cum este nida. Veri gabstavze, veravi n-am pas cuiz gablu bas. Gesta caucherdi, taia gerda ucureb. Ima strom ragaz primitivuli politicuri azronebi sepoka. Tai absoluturat gazalt khoebul, dgomare obashi, sa televizio, sa vartli, ca vartnili kvegana. Ratom. Am kvegana si ees. Ratom. Ristvis. Vizgamu. Vizuem sa khurebit. Sa kartolus da kartol khals. Să cartoros mă sâcleu băs, tu ușchiot zâle bici dăvale bici să asule. Meșem trei uite ar trei, așa gănalizat cargat. Ai năchet, chela situa moisvinet. Ucraina și rogor chavide. Ertnairi schema xuar era Ucraina și urat schiada schiab zid. Iis chamo uite dat cu avașca, chamo uan chamo prinde biamaze. Iki dai iki rava tuitrunavi chamo uite tuitrunavi. Dic tavis galchi dacta galchi sasa martloși. Miuidam teli tavis ei mita ragaza. Ertnairi scenaria. Situa moisminet. Da și a dar etmer ertmane. Cioa gatamașebin batonebo. Gatamașebin. Me armin darom cartveli galchi. An erti cazis pulze miki dule bivicot. Ase garedan mi martebodet. Mă viți rom, să cartolos moșa chleobi, zotchmuz dat schrame de procenti, moțonvar tuar, moțonvar, ase picrops. Îmi tu rom, mă matgan mumab, ses mă, hai din care mumdi, ses mă masavla, școala, masavla, ses mă gubreb ma, achrobreb ma, în institut ma masavla, ies dat schoureb ma masavla. Rom tu ginda, șen, iko zlieri, unde el să curo șen clans. Rodesat, kvetnis gareda nimartebi, mișnoloba arab, samas, verga, kete, kvetnis tu sa sargeblu sakmes, rodesat, schvas usmes, schvas ukurebdas, kvis, imașikar, ai ramoiec o neba imas. Kveganaši ukureb, muduivat, imașo, ertkac ramoiec o neba, da ukureb, ganskobazec horob, sisertikaci, rašigva intereseps, raganskobazec horob, kartveli halki, gminav zgačiurebizgan. Gminav zgačiurebizgan. Dacă ați urebă, are aramartă imitorul, are ax, sașualeba, sașmeli da sașmeli condes. Sacutari taviz realizația sverhedams. Cartueli halchid ghez schorobs, zegi, schorobă, esari arsebobistvis. Națul adimisarom, cem schorob de sacutari taviz realizația istvis. Ghez otchmus dați hrame de procedi, specialobis mihedu tarmușeobs, ra specialobas damtaura, absolut rad niște oluba arab, diplom, zaravite, raz damtaura, rod raz darcea tauși ganatleba, tore medi araperi, niște oluba arabs. Profesor Rebizian, taxe. Da, cu ceași,
randeni mer gustavlis prospekte kheda unikaluri masavlebeli iqo skolis rogor gamatche rogor sheileba gamchebde me rotsats ro davelaparakebis zogjer im adamianebs ro ramasavlebeli melaparakeba khel gamotsvili kuchashi ra gvasvenebs khalkho sakhshi visusmen chven dadga dro rodesats khelisuflebam khalkhma qvelam davanebo tavi gadavdot gverdze ranatsqena gutsqena gvaqs ertbanetis mimart nu vart gaborotebulebi Gamenat gurez, me ojachit, ekusi viqavit ojachshi da marto davchi. Ori ganqedvat mushaobs Italiashi da erti imashi arigebs, sakmelis arigebs gashda tanats qvela umaglesi ganatlebit da qvela gamurcheuli imit. Magram aravis arudeb amashi brals, es ari sistema am kveqanashi. Tu ar daurekavs Premier ministri, an parlamentis tavshdomari, an prezidenti, an prezidents naklebat, albat ekhla romelime erchs, im kveqanashi ro qavdes unikaluri pironeba, ik aravin ar miigebs saanchoshi. Da amas ezakhian kveqanas, es kveqana ki ar aris. Es ars imitatsia ar aris kveqnis. Davanebot tavi, kho ari es dgomareoba. Chven monagoni ikneba, isats qazakhetshi khteba. Monagoni În ratom, imitor, acas oligarhem sucira, scola perichelși. Arșei le baro parlament și oligarhe bibnem. Arșei le baro helisul le baro și oligarhe bibnem. Arșei le baro a se ignorire bulii, cos ganatele bulii dați lierii adamieni. Arșei le baro rogahtebi, deputate, da gahtebi, punit. Mere șesir lui cu ele samsa hurși modi, sucăta, e scoba samsa hurși. Arșei le baro, este tiram arhte barcet cu eganaș. E საქართველოა. Ჩვენ 10-15 წლის შემდგომ თუ ასე გაგზელდა, ჩვენ მერეგველოდება კიდე უფრო დიდი უბედურება იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი შვილები და შვილიშვილები, აი ამ გაჭირებული ადამიანების შვილები და შვილიშვილები მიხვდებიან, რომ მათმა მამებმა დაუშვეს უდიდესი შეცდომა, რომ ოლიგარქების ოჯახები და ოლიგარქების შვილები მოასვეს ამ ქვეყანას თავზე. აქეთკენ მივდივარ ჩვენ. Vinț cargia, vinț cuiania, vinț zlieria, mertma heli moumartos, vinț arunda igos, kurdișuili igos, ogon zlieri igos, cargi igos, ganatlebuli igos. Magram igos, is visac ekutnis, ro igos intaceuli, dara imit. Rogor dresas da adrets khneboda, kurdi rekavs da atskops samsakhurshi, shvils da ojakhisebs. Ar ari ek martivi situatsia. Magram qvelaperi damokidebulia chvenze. Pe ძალიან კარგად ხედავთ როგორ გვებძვიან. ძალიან კარგად ხედავთ რომ უნდათ რომ ჩვენ ვიღაცასთან მივიდეთ შევეხვეწოთ რომ იქნებ მომეხმარე და შვილი და მის საქმე და იქნებ მომეხმარე და ეს გამიკეთე და იქნებ ეს მომეხმარე ამას მოდის ქვეყანა ვინმე და ამას მოგეხმარებით ფინანსურად. Არა. Ის 20 ლარი, ის 30 ლარი, რომელიც ჯუმბერკოპალიანი როჩა მოდის, ვიღაცა 50 ევროს, 100 ევროს, იმასაც ძალიან ცოტა ვინმე აგზავნის, არა გვაქვს, არავის არაფერს არ მეხვეწებით. Ჩვენ მივდივართ დიდი ეროვნული გზით. Უნდა დამთავრდეს ფულიანების პარპაში ამ ქვეყანაში. Მაგრამ ეს არ უნდა იყოს ბრძოლა ფულიანების წინააღმდეგ. Ეს უნდა იყოს ბრძოლა იმისთვის, რომ ტვინით სავსე ადამიანები იყვნენ ფულთან დაკავშირებული. Ფულს მაშინ აგზალა, როცა განათლებული ხალხის ხელშია. საქართველოში ფული არ არის განათლებული ხალხის ხელში. ეს ამ ქვეყნის უბედურება. Da vinț cuernis, da halchis mosahleubis, gagata kebis, kendegat, ishova puli, es adamienebi, arian dresataveebsi. Tu amesnierul programebs, argai tualisinebe, hels armokidebe, pe darsmune bulivar, kamuchtebian adamienebi, romlebic ayam, dai am, segi, am, halch, somnesat, es puli mopare, sartme, sagliges, aim halchis ertoba, shekraven, da shekraven am. Zegi am peodale bisina, de vreun moment se spune aici, de zari kneba, cred că mi-stui scargi. Azi se mă uidet. Ce un arzo mi gwinda arzara peri. Ce un gwinda oreta s-o zda ori celi, iho sakartolo sui sinat li celi. Goneba iho zgana tebuli. Ar șei zleba, batonebo. Is rom aia se tikide etel vime ore prom. Is asas dres es televizie, nu tu arcvenia, nu tu aru ureben, nu tu vinme megubar iarcaut, nu tu vinme ahlubel iarcaut, rasgamu, rasla paragome, ralanzgua, ragineba, raube dureba,
Căsegi, midis, didim cerlis, didi poetis, signigamodis, vermoismen versat, lexița aikithon, vermoismen versat, găs ragaț, seriozul, ragaț, ragaț, spectacol, idmeba, ragaț, keteba, ja misim, segi, kutaiși, davesari, folklorisa sacle, zogumidi, tavidan, vicodirom, ragaț, seriozul, ședegi, ikneboda, gahare bulivar, roame pokași, ceinarciun, amtul situația șit, ro davesari, am spectacol, naherom, megunarom, ai echla, bodi sagere, angari, sabarems, folklori sahli, sahemci po ansamblie, da vin mer, ha televizia, risi televizia, huticați și ei gribe bagaret, itruia în rog, ce am avut tot vigața, mie se va cu la televizia. Ararie sa cartuelu. Ezari sa cartuelu sinam de bzola. Ce în gvinda sa cartuelu sui bzola, dar sa cartuelu sinam de bzola. Didi madluba, vin ce mă urte bulihat, zaliam bevrnivar ce nehlă. Vinț vernache, tavidan, tot, nachet, me, antaure, vințitrom, ozda hutmeti, cutis parle, și da, ormocul zemeti armii, da, ormocul suldeba, ertor cucida, se ghia, sam cucida, da, antaure, me, am gamus, me, kidet helmindem, tuarom. Aravitari, aravitari, ambiția, imisaro, heli supleba, ciamovagdot, heli supleba și nividet, aravis argwaps, ciungwaps, imis ambiția, roam kvehana și mundab, chorobdet kargat. Rom, ca cuernis gare, asulebi, unde da brundnen. Romiski arunda gviharodes, ați beu media, beuri gaușuat, cuernis gare. Dar ați celeba naclebi da brunut. Imitorul ați beuri gamuagzaunis, puls, imit schorob, se scuehan adres. Samoci, samuzdati procenti, sakartulus bugeti, da sakartulus și vacroba și sad merați puli trialers, esaris, cueni, taname mavulebi, smier gare da gamuagzaunli puli. Magramuke es puli, muhruci sol și gamudis. Da, amitom vambot, ce rom, unda șefcrat, ce stana mai mamulet, am miscuat mis garetarian, iscu congresi, suna ceva tarot, hovolta, cartvolta, sakatolo, șulta, da, sakatolo, megubartam, soplio congresi, David Hotim, samus, de sude, odhmuzda, șuit kalak, și sadas, atasemeti, cartvoli, schorus, kvelgan, igoses, idapeni, gadacemit, nahot, ruguri, halhim, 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 garet, avirciotic, delegatevi, ceamovidnenak, da, șeuzlot, isom, mere, sporti, sasakle, și ansed, mă, șevi, kribotara, ertmanetis, gineba, lanzguistuis. Arame ce vikribot, mecnierta, mier șepnili programistui, zlomeli sami națili zgani kneba, pirveli ra potențiali gaacinia kveganas, ram dgomareobași ar realurat kvegana, ta am dgomareobași mkopi kveganasi, rogur moiuanut ez potențiali mokvedebași ez programa. Avirciot iz sahelzipo kacebi sagrebulu, da zavide, tra kartulik zid, halko, kartulik zid. Ai, vin sucurem, tamas, vin suartem, tamas, Facebook, ze, ce, didi pascu izgăm luba, mă, didi hanie, mi-e sahele, jovac să ne ptam și imitom chiar, rom, tuat, ragaț, marto imat, mi-e salmo de ragaț, tuat, uam ravi Adamiania, asia ta se meti Adamiania, romelis, schoada schoa pormit, gamo gwehmaura, pchari da ucirea, ima sa sa schalchis, gadați cu tine, bă, cuia, hvalki de dabde, tamas, și uverte sa ce le va bevri. Asia ta se Adamiani, didi zala, ce, pirvel, ne ozdeuș mai samde, ert milionamde unda iqos, es unda iqos practiculi referendumi, romelis ambobs imas rom, kveganashi aris saciro didi ertoba. Didi ertoba imistvis rom era ertpaledis inamde. Me vtkvi adre da vimeore, da amit vamtavreb. Chven arasdros gavertiandebit vinmestan vinmes inamde. Dres politikur zalebs gavertiandet Pizina Ivanishvili sinaamdek. Erti shekhedvit kargia. Pizina Ivanishvili ubedureba politikashi. Magram saqiroa kveqnistvis, magram ara politikashi. Esa metsnierebis da pirada chemi azri. Didi khani amas vambob. Pizina Ivanishvili tsavida ik sadats aritsis da dangrebis meti araperi gaaketa. Sadats sheneba sheuzlia ikunda ikos. Magram mi ar gavertiandebi aravis tan Pizina Ivanishvili sinaamdek. Isev rogorc ar gavertiandebi inzaletor unebis ambomero Saakashvili sinaamdek. Me vici ro Bidzina Ivanishvili chirdeba kveganas. Saakashvili chirdeba kveganas. Qvelani vchirdebit chven am kveganas, magram qvelani vchirdebit sori organizebuli karga chamoqalibebuli programis irvli gavertiandebuli. Es programebi arsebobs. Visa aqs pirveli sitqva. Mesnierema tkves davi sitqva. Pirveli sitqva aqs khelisuflebas. Khelisuflebas am dghebshi mimartaven mesnierebi. Da, zvali am stobili mesnierebi de etuien. Quinda șehvedra tkventan, rva teberulamde, cuen aravis, aravit arga vorotebul vart araperi, gueunlebi cuen musazrebas, kadmocebuli ez programebi de arșia sulet, magram, ehla upi agarar imis dro geperot. Gueunlebi, arșia sulet am programebs.
იმას კი არ დაგიწყებ თუ 10 წლიან და 20 წლიან ბრძოლა იყოს. Არამედ იმისი რომ თუ ამ ქვეყანას ხალხი ყავს, თუ ღირსების ქვეყანა ვარ ჩვენ. Ერთ დღეს დასრულდება ეს ხელისუფლება. Ერთ დღეს. Თუ ვერ შევძლებ ჩვენ იმას, რომ შედგეს ამ ქვეყანაში ხალხის ეკლესიისა და ხელისუფლების თანამშრომლობა. Ხალხს უნდა ეს ეკლესია ამ განწყობაზეა. Vinț amas ebzuiz de arunde sari heli suplebe. Ase iho, țina heli suplebe izdros, ase e echlaz. Raton, ertnaira dimartemian kwekmis garedan. Sakartolos arcirdeba kwekmis garedan martoli heli suplebe. Sakartolos cirdeba, sakartolos halhis psahuri heli suplebe. Sakartolos arcirdeba vinmes inamdeg mimartoli heli suplebe. Sakartolos cirdeba, sakartolos tuismo martoli heli suplebe. Ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ბედნიერებით სავსე სამშობლოში. Ეს არის მეცნიერთა კონგრესის განწყობა. Ჩვენ ამ განწყობით მივდივართ 8 თებერვალისკენ. 8 თებერვალი. Ვინც ვიქნებით იქ? Და რაც მთავარია მერე, პერიოდი, როდესაც ხალხთან დღეს იყო საუბარი იმაზე, რომ უნდა ჩავიდეთ ყველა რაიონში. ყველა რაიონში უნდა 500, 600, 1000 კაცია საკმარისი, რომ იყოს რაიონში და არავითარი თბილისის მიტინგები არ გჭირდება ჩვენ. Იქ იქნება ყველაფერი გასაკეთებელი. Ხელა რაიონში შევძლებთ იმას 26 მაისამდე ჩავიდეთ და 26 მაისი შეიძლება ან არის საუბარი იმაზე რომ იქეთ გადავწიოთ ეგ არ არის მთავარი დღეს მთავარი არის ერთი ან ჩვენ ვერთიანდებით მეცნიერთა პროგრამების ირგვლივ ან ჩვენ მოგყავს ის ხელისუფლება რომელმაც იცის მეცნიერების ფასი და რომელიც ხალხს კი არ აპირისპირებს არამედ ხალხს აერთებს ეშმაკი ყოფს უფალი აერთებს ხელისუფლება უფლის განწყობით უნდა იყოს და უნდა ვაერთებდეს. Არა ის როგორც დღეს, აი როგორც ციტყვიან ეშმაკის როლშია ყველა დღეს. ყველა ყოფს და პარტიულ სამთავროებად და ყოფილი საქართველო მივიღეთ. ჩვენ არ გჭირდება პარტიულ სამთავროებად გაერთიანებული საქართველო პარტიული სამთავროებად დაყოფილი. ჩვენ გჭირდება ერთიანად შეკრული ქვეყანა. ჩვენ ძალიან დიდი მაგალითი მოგცა გუჯისა და ფარაოზის ურთიერთობამ. Ai soret ეს განწყობა დღეს როდის რომელ საუკუნეში შეძლეს ეს ქართველებმა და რომელ საუკუნეში ვერ ვაკეთებ ჩვენ რა არის ეგ მეცნიერები soret საუბრობენ დიდი ერთობის თაობაზე მეცნიერების პროგრამების ირგვლივ იმიტომ რომ საქართველო არის ქვეყანა რომელიც უნდა ცხოვრობდეს ბედნიერებით ჩვენ უნდა ცხოვრობდეთ ბედნიერებით სავსე სამშობლოში ეს უნდათ მეცნიერებს. Ეს არის მეცნიერების პროგრამა. გვინდა ჩვენ ხელშია ყველაფერი. არავითარი შორს გადაწევა ამისი და არავითარი შორს აკეთ გადაწევა გადმოწევა კიდე. Დღეს რეალურად არის სწორედ იმის რეალური საშუალება, რომ ძალიან მოკლე პერიოდში ეს შესაძლებელი გახდეს. Და სწორედ ეს მოძრაობა იწყება ნათლისღებას. Itkveba tvari sitqva 8 თებერვალი არის განსაკუთრებული ნიშანსვეტი და გელათი და გელათობა დავით აღმაშენებლის დღე შემდგომ 9 აპრილი და 26 მაისი ნუ აბეტაბისთვის ესეა მე არ ვიცი როგორი იქნება 8 თებერვალს გადაწყვეტილება მიღებული იმდრო სხვადასხვა ვარიანტები იხილება მაგრამ ფაქტი ერთია ან დიდი ერთობა ქვეყანაში ხალხის ეკლესიისა და ხელისუფლების ერთობა არა თანამშრომლობის ჰარმონიზაცია ან დაპირისპირებული ძალები ვინც არიან ყველასგან განთავისუფლება. Მე შემთხვევით არ ვამბობდი და ყოველთვის მქონდა მეცნიერებისაგან აი ასეთი რამე ისა რომ დღეს საქართველოს უბედურება არის ორი პოლიტიკური ძალა რომელიც ძალას იკრებს დაპირისპირებით. არ იქნება ოცნება, არ იქნება ნაციონალური მოძრაობა. არ იქნება ნაციონალური მოძრაობა, არ იქნება ოცნება. აი ხედავთ კი როგორ არის. ამიტომ მათ აწყობთ დღეს დაპირისპირება, იმიტომ რომ დაპირისპირების პერიოდში სუსტ ადამიანები შეყავთ ჩეცდომაში რომ აი ის თუ არ იქნება მოვაუბედურება. Არც ერთი გვინდა და არც მეორე გვინდა. ჩვენ გვინდა ბედნიერებით სავსე საქართველო და სამშობლო. ეს რეალურია, ეს შესაძლებელია, ეს ჩვენ ხელშია. ვნახოთ როგორ ვიმოქმედებთ. ჩვენ ვდგევართ როგორც რიგით ჯარისკაცები იმ ხალხთან ერთად, ვისაც ეს განწყობა აქვს. ვიცხოვროთ ბედნიერებით სავსე სამშობლოში. ეს ჩვენ ხელშია. შეგვიძლია და უნდა გავაკეთოთ. გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა.